ძალიან მაგარი არის ხვამლის ხვამლისა. ხვამლის გამოქვაბული ნამყოფია შიგნით რა ორჯერ. ეგ არის წარმოვიდგინეთ ჟიულ ვერნმა დაწერა რომანი, რომელსაც რუსებმა არ თარგმნეს. ოღონდ რეალურად არსებობს ეს რომანი. ჩვენ ერთ-ერთ ტელეკომპანიასაც მე რუსთავში ჯგუფი გავუშვით საფრანგეთში, მუზეუმში და გადავაღებინეთ ეს რომანი რა. და ძალიან საინტერესო ისო მეფეთა განცაცავი და რაღაცა პიქტოგრამებია, რომელიც რეალურად სამხრეთ ამერიკის პიქტოგრამებს რო შეადარებ ძალიან ახლოსა. ხვამლში? შიგნით გამოქვაბულში. შენ ანახი გაქვს? კი, გადაღებულიც მაქვს. ხო, მეფეთა განცაცავი იყო ქართლის ცხოვრებას თუ წაიკითხო, პირდაპირ წერია იქ რა. თან ამბობენ რომ ძალიან ბევრი გამოქვაბული, ანუ კასტროლი მღვიმეებია წყლისგან გაკეთებული რა. და არის ერთ-ერთი რაღაცა დიდი ხეა, ფუღუროა, შედიხან ამ ფუღუროში და ფუღუროდან 50 მეტრიდან გამოქვაბულში ხვდები რა, ხიდან. ძალიან მისტიკა არის რა.